იმარა სამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებსაც ქართული ოცნება მიზანმიმართულად არ რთავს ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულების პროცესში, დღეს საკუთარი ხედვები წარმოადგინეს, თუ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ცხრავი დათქმა დროულად და დამაკმაყოფილებლად შესრულდეს და ქვეყანა კანდიდატობიდან უკვე მოლაპარაკების ეტაპზე გადავიდეს. თორმეტმა წამყვანმა არასამთავრობო ორგანიზაციამ დღეს დეტალურად წარმოადგინა საკუთარი ხედვა გადასადგმელი ნაბიჯებისა და გასატარებელი რეფორმების შესახებ. ორგანიზაციებმა ასევე ხაზგასმით აღნიშნეს, რომ მიუხედავად ქართული ოცნების ხისტი პოზიციისა და პროპაგანდისტული ბრალდებებისა, ისინი მზად არიან სამუშაო ჯგუფის ფორმატში ჩაერთონ და საკუთარი ხედვებით დაეხმარონ ქვეყნის ინტერესებს. ნინო გაზდელიანი გვეტყვის მეც ამ თემაზე. ნინო, როგორი არის არასამთავრობო ორგანიზაციების მთავარი რეკომენდაციები და მიგნებები? არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებით თითოეული საკითხი, თითოეული ნაბიჯი მოითხოვს ამ შემთხვევაში საკმაოდ ძირეულ რეფორმებს, ამ თუ იმ მიმართულებით და აუცილებელი არის კომპლექსური მიდგომაც. მათ ჩათვალეს საჭირო, რომ შეიმუშავებინათ გარკვეული რეკომენდაციები და შეეთავაზებინათ ხელისუფლებისათვის და ყველა იმ პოლიტიკური ძალისათვის, რომლებსაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი. ამ პროცესში ჩართული არიან ის არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რომლებიც გასულ წელს აკვირდებოდნენ ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულებას და მათ არაერთი ანგარიშიც აქვთ მომზადებული, მათ შორის გამოსცეს 6 სტატუს მეტრი და აქ იყო ერთგვარად შეფასება ამ არასამთავრობო ორგანიზაციების, თუ როგორ სრულდებოდა ხელისუფლების მიერ რეკომენდაციები და მათი შეფასებები შეიძლება ითქვას თანხვედრაში იყო ევროკომისიის შეფასებებთან დაკავშირებით. ახლა კი მათ გადაწყვიტეს, რომ საკუთარი ხედვა შეთავაზონ მართვალ გუნდს და ეს მიმართულებები არის, როგორც ცნობილია, საზოგადოებამ კარგად იცის, აუცილებელი არის, რომ გამოსწორდეს და ვითარება დეზინფორმაციასთან მიმართებით, ასევე რომ თანხვედრაში იყოს საქართველოს საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა, ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან მნიშვნელოვანი საკითხად, ასევე გამოყოფილი აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც პოლარიზაციასთან ბრძოლა და ამ პოლარიზაციის დაძლევა ბუნებრივია, ახლა ჩვენ ვართ წინასაარჩევნო პერიოდში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თუ როგორ ჩატარდება როგორც არჩევნო კამპანია, როგორი იქნება, ასევე როგორ ჩაივლის არჩევნების დღე და რა შედეგი დაიდება, ვინაიდან ეს არის პირველი არჩევნები მას შემდეგ, რაც საქართველომ მიიღო კანდიდატის სტატუსი და შესაბამისად ჩვენ ასევე მოგვისმენია უცხოელი დამკვირვებლების მხრიდანაც, რომ გაძლიერდება საქართველოზე დაკვირვება ამ პერიოდის და ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ, რომ ეს პროცესი იყოს ისეთი, რომ არ შეფერხდეს ქვეყნის ევროინტეგრაცია. ბუნებრივია ერთ-ერთი საკითხი და ძალიან მნიშვნელოვანი აქ არის ასევე კორუფციასთან ბრძოლა, მართლმსაჯულების რეფორმა და მართლმსაჯულების რეფორმაშიც არაერთი ორგანიზაცია არის ჩართული და თემატურად აქვთ მათ დაყოფილი სფეროები და ყველა მათგანი კონკრეტულ რეკომენდაციას სთავაზობს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ის განმარტებები, თუ რატომ გადაწყვიტეს, რომ ეს ორგანიზაციები გაერთიანებული იყვნენ და საკუთარი ხედვა შეეთავაზებინათ საზოგადოებისთვის. ჩვენ მოვალეობათაც მიგვაჩნია ჩვენი როგორც არასამთავრობოებს, რომ გავშალოთ ეს რეკომენდაციები, ეს ცხრა ნაბიჯი, ნათელი გავხადოთ, თუ რისი გაკეთება იგულისხმება და მოუწოდოთ ხელისუფლებას და სხვა ძალებსაც, თუ კი ეს საჭირო იქნება მათი შესრულებისკენ. ეს ჩვენი უშუალო ფუნქციაც არის და თან უკვე გამოცდილებაც დაგროვილი გვაქვს. დემონიზაციის დასრულებას, პოლიტიკური ძალების თანამშრომლობის გაღრმავებას, როგორც პარლამენტში, ისე მისგარეთ, რიტორიკის შეცვლას, ეს ეხება მათ შორის თანამშრომლობას მედიებთან, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი განმოპირობებელი პოლარიზაციის არის დამოკიდებულება, რომელიც ხელისუფლებას გააჩნია პოლიტიკურ მედიებთან და პროსახელისუფლებო მედიებს გააჩნია ასევე ოპოზიციურ ძალებთან, რაც არის ერთ-ერთი, რაც ასულგმულებს პოლარიზაციას, ასევე პოლარიზაციას სხვადასხვა სეგმენტებთან, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში, ისე პრეზიდენტთან მიმართებაში. ამათთან დაკავშირებით მთელი რიგი რეკომენდაციები არის. იმისათვის, რომ ჩავატაროთ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, წინასაარჩევნო პერიოდი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ ვიხილოთ ისეთი პრობლემები, რაც გასულ წლებში გვინახავს, მაგალითად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მუქარას ეწოლა ან დაშინების ფაქტები ასეთი არ იყოს. ძალიან მნიშვნელოვანია საარჩევნო ადმინისტრაციის დამოუკიდებლობის საკითხი და სწორედ ამიტომ იყო ეს რეკომენდაცია გაცემული, რომ
ცესკოს დაკომპლექტება ყოფილიყო პარლამენტის მაღალი ქვორუმი სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს შორის კონსენსუსით და სამწუხაროდ საქართველოს პარლამენტმა ეხლა ხაზს მიიღო ეს კანონი, რომელიც როგორც ნახეთ NDI-ის ანგარიშის და სხვა ანგარიშებშიც არის მოცემული, რომ არ არის თავსებადი ეუთოდირის და ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან. შესრულდეს ევროკომისიის მოთხოვნა, ევროკავშირის მოთხოვნა, რომ საქართველოში შემოწმდეს იმ მოსამართლების კეთილსინდისიერება, რომლებიც დღეს მაღალ თანამდებობებს იკავებენ და საქართველოში ჩვენ თუ გვინდა რომ დასრულდეს კლანური მართლობა, რა თქმა უნდა დაიწყოს სწორედ ამით ამაზე მუშაობა. და მთავარი საკითხი ასევე მინდა ყურადღება გავამახვილო. კეთილსინდისიერება როგორც კრიტერიუმი მოსამართლისთვის საქართველოში არ არის ახალი. ეს წერია კანონში და სხვათა შორის ქართული ოცნების ხელისუფლებამ ჩაწერა, რომ მოსამართლე უნდა დაინიშნოს კეთილსინდისიერების საფუძველზე, თუ ის აკმაყოფილებს ამ კრიტერიუმს. ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ მექანიზმი, რომელიც შეამოწმებს მაღალი თანამდებობის მქონე მოსამართლეების და არა ყველა მოსამართლის კეთილსინდისიერებას.